Cartveli Khalkhis Shenamokhmedi, Utsho Mitsazet Saraertkhel Ktseula, Girsakhsovar Moulenat. Dres Grand Palais Tsodebuli Parizis Didi Sasakhlia Chveni Masminzeli. Okros Verdzis Kveqnis Sakartvelos Sidzveleni. Amjerad aseti sataurita monatululi Grand Palais Sagamopeno Afisha. Მეცნიერთა გარდა აქ სხვა ქვეყნების დიპლომატებსა და ისტორიკოს ორიენტალისტებსაც ვხედავთ. ცნობილი ქართველოლოგი ჟან-პიერ მაე და მისი კოლეგები. საფრანგეთში მოღვაწე მეცნიერი ტანია ველმანს. Ჩვენი ერთგული მეგობრები ბერნარ უტიე და ქალბატონი ტიერი. ბატონი კალისტრატე სალია. Იტალიიდან სტუმრად ჩამოსული პროფესორი ნინი ყაუხჩიშვილი ლუვრის დირექტორს მასპინძლად ხვდება. გამოფენის მომწყობი მადამ გაბორი სტუმრებს აცნობს ქართული კულტურის როლსა და დანიშნულებას მსოფლიო კულტურის დიდ საგანძურში. ქალბატონი გაბორიც იმეორებს უცხო ეთის მეცნიერთა შორის უკვე საყოველთაო დამკვიდრებულ აზრს, რომ დასავლეთ ევროპისა თუ მახლობელი აღმოსავლეთის შუა საუკუნეების ხელოვნების სრულყოფილი განხილვა შეუძლებელია ქართული ხელოვნების შესწავლის გარეშე. და ბოლოს, გამოფენის დიასახლის ისტუმრებს უყვება გასაოცარ და ხიფათიან თავგადასავალს ქართულ საგანძურს, რომ გადახდა ნახევარი საუკუნის წინ ფრანგულ მიწაზე, იმ საგანძურს ახლა რომ ასე მშვიდობიანად ეწვია პარიზს. Საქართველოს იმ დროინდელმა ლტოლვილმა მთავრობამ გადაწყვიტა უცხოეთში გახიზნულიყო და სახელმწიფო ხაზინასთან ერთად თან წაეღო სამუზეუმო ეროვნული განძის. ეროვნული განძის მეთვალყურედ დაინიშნა ექვთიმე თაღაიშვილი. სახელმწიფო ხაზინის გამყოლად კი ყოფილი ფინანსთა მინისტრის ამხანაგი იოსებ ელიგულაშვილი. თბილისიდან ჯერ ქუთაისში და მერე ბათუმში რის ვაიბაგლახით ჩამოტანილი განძი საფრანგეთის კრეისერ ერნესტ რენანზე დაბინავდა. მაგრამ კაპიტანმა პირობა დაარღვია, დანიშნულ დროზე ადრე ასია ღუზა, განძის გამცილებლებს არ დაელოდა და კონსტანტინოპოლისაკენ გაეშურა. სადგურში მოსულმა ექვთიმე თაღაიშვილმა თვალი ძლივს მოკრა უკვე შუა ზღვაში გასულ გემს. საუკუნეების მანძილზე განძად განივთებული ქართული სულის მშვენიერება, ყველაფერი ის, რაც გადაურჩა მტრის შემოსევას თუ მოყრის მოხანათობას, რაც მისხალ-მისხალ აგროვეს ექვთიმესნაირმა წმინდანებმა, ზღვამწარი დაცა სადღაც მოუსავლეთში. კატერით გამოეკიდნენ კრეისერს, მაგრამ ამაოდ ისევ ნაპირზე დაბრუნდნენ და მოგვიანებით იუგოსლავური პატარა გემით გაემგზავრნენ კრეისერის კვალდაკი. მალე ისეთი ღელვა დაიწყო, რომ კაპიტანმა გემის გადარჩენის იმედი დახკარგა და მგზავრებს გამოუცხადა მაშველი ფრთები შეიბიტო. ექვთიმეს წუხილი გაათმაგდა. ამ ღელვაში განძი ხომ საფრთხეშია და ვაითუ მგზავრობას ვერ გაუძლოს ნინომაც ექვთიმეს მეუღლემ თან რომ მიხავს ახლა უცხოეთში.
Ხელვად განახევარს გაგრძელდა. Ბოლოს დაცხრა და დამშვიდდა ყოველი. Გემი უკვე თურქეთს უახლოვდება. Და ექვთიმეს ნატყვიარივით ახსენდება თავისი არქეოლოგიური მოგზაურობები ოსმალეთის საქართველოს წოდებულ მხარეში. Ტკივილით სავსე სახელები: არტანი თუ კლარჯეთი, არტანუჯი თუ ერუშეთი, ყოლა თუ ოლთისი, შავშეთი თუ ბასიანი. გასხვისებული ქართული ტაძრები: ხანცთა და შატბერდი, ბანა და იშხანი, ოშკი და პარხალი, ტბეთი და ხახული. კეისერი ერნესტ რენანი სტამბოლში დახვდათ, მაგრამ კავკასიაში საფრანგეთის უზენაესი კომისრის აბელ შევალიეს განკარგულებით ქართული განძი კეისერიდან მეორე ფრანგულ სამხედრო სატრანსპორტო გემზე ბიენ ხოაზე გადაიტანეს. Dit bedinierebat tulis ektimero mas meugli turt da Iosep Eligulashvilis ganstan ertad mgzavrobis neba dartes. Bien hua saprangetamde gzas didros moandomebs. Davaleba rtuli aks, mravali navsadguri unda moiaros, saprangetisa tu misi mokavshireebis dachrili jariskatsebi da avadmqopebi moagrovos. Marcelis Lazaretevši časahvar. Kemis kapitani Pierre Vandie zrdili da stumart mokvare mezgovri aghmočnda. Roca sheitqo ektimes vinaoba da misi mecnieruli interesebi, piroba missa gzat qvela khalakis datvalierebas shezlebto. Saši Shroeba jerar gadaleula. Მაგრამ მიწკი ამდენი ორ მტრიალის შემდეგ თითქოს დამშვიდდა ექვთიმე. განძიც აქვე ეგულება დაბინავებული და უცხო ქვეყნების სიძველეთა ნახვის საშუალებაც ეძლევა. მაგრამ ყველაზე მეტად იმის იმედი აქვს, რომ ნინოს, მის მეუღლეს, უკვე ხანმოთეული მეცნიერის ვერდგულეს მეგობარს, ამ მგზავრობით ოდნავ მაინც გაალაღებს, ოდნავ მაინც გაუმრავალფეროვნებს, ასე უეცრა და დაუნდობლად დაწყებულ ემიგრანტულ დღეებს. ნინო პელტარაცკაია, დედით გაბაშვილი, ზედგინიძეების შვილიშვილი, თბილისის ნოტარიუსის ივანე პელტარაცკის ასული, ახლა პარიში პირველად როდი მიემართება. მატრიკულაციაში პარიში სწავლობდა და როცა მუსიკალური განათლება ოქროს მედლით დაასრულა, განსწავლული ენების მცოდნე საქართველოში დაბრუნდა და მაშინ ილია ჭავჭავაძის შუამავლობით გაცნობილი ექვთიმე თაღაიშვილი მისი ცხოვრების ერთადერთ და განსპეტაკებულ სიყვარულად იქცა. Თავიდანვე მეცნიერებას თავმიცემული ექვთიმე და ოჯახებას არ ჩქარობდა, მაგრამ ნინოს კდემა მოსილმა, მოგრძალებულმა და მოზღვავებულმა თრთიალებამ მისი სამუდამო თანაგრძნობა გამოიწვია. ექვთიმე სახლაც თან აქვს ამოღებული ნინოს იმდროინდელი გაუბედავი და ძლივსგამხელილი გრძნობის ბარათები. ბატონო ექვთიმე, მიფიქრებთ იმიტომ გწერთ, რომ ჩვენთან მოსვლა გთხოვოთ? Ეს მეტად დამამცირებელი იქნებოდა ჩემთვის. Მე ხომ ვხედავ, როგორ იყენებთ ყოველგვარ საბაბს, რომ ჩვენთან მოუსვლელობა გაამართლოთ. ნინო, მე არაფერი ვიცი თქვენს შესახებ. გთხოვთ მომწეროთ ვრცელი წერილი, თუ რას ფიქრობთ ჩემზე, ავსა თუ კარგს. რატომ ბრძანდებოდით ასე მოწყენილი ჩვენი უკანასკნელი შეხვედრისას? ველი თქვენს ბარათს და მჯერა, რომ მოლოდინი ამაო არ იქნება. ასე არაა, ნინო? ჩემთვის ძალზე მტკივნეული იქნება თქვენ თუ რაიმეთი გაგანაწყენეთ. ენას არ ძალუც იმ სიტყვების წარმოთქმა ჩემი გულიდან ამოხეთქვას, რომ ლამობენ. ჩემ სულში ახლა უმშვენიერესი დარია. რა ბედნიერება იქნებოდა, რომ უსიტყვოდ ალღოთი გრძნობდეთ ჩემს სულიერ მდგომარეობას. ნუ თუ ამ სიტყვების მერეც ვერაფერს ხვდებით,
Didi medi maqs, operis teatrshi tkveni nakhvisa da ikneb gasaubrebisats. Nino. Ninosa da iptime juaris tsara Olga Guramishvilma da Ilya Tsinamdvurishvilma itaves. Mașin Parisim cop mai Ilya Chavchavadzem, șoridan daloca tavisi nașua mavlevi tsqvili. Ilyas dida da kharebda misi gimnazieli megobris Ivane Baltaratskisa da Ektime Tagaishvilis aseti daakhloeba. Im Ivanesi, visats Ilyam tavisi achrdili uzguna, vinats targmna rusulad Ilyas prozats da vepkhvistqaosanits. Im Ivanesi, romlis dagrdzalvazets okhro qanashi sazogadoebam pirvelad nakha tvaltsremliani Ilya Chavchavadze. Cartuelii gimnazistei ერთი ჯგუფი, ექვთიმე და მისი მეგობრები, ჯერ კიდევ ყმაწვილ კაცობის გზაგა საყარზე, თადარიგს იჭერდნენ, ვის რა დარგი უნდა ეთვისებია, რა უფრო სჭირდებოდა იმ დროს საქართველოს. Ყოველი მათგანი პირობას დებდა, რომ უმაღლესი სასწავლებელი, სადაც არ უნდა დაემთავრებია, სამშობლოდან პირს არ მიიმრუდებდა, სხვათა მიწაზე დიდხანს არ შერჩებოდა საცხოვრებლად, რომ გადაგვარება არ შეჰპარვოდა, და სამშობლოშივე დაბრუნდებოდა საკუთარი ერის სამსახურად. Ექვთიმემ პეტერბურგს მიაშურა ისტორიულ ფილოლოგიურ ფაკულტეტზე სასწავლებლად. 4 წელი დაჰყო იქ დისერტაცია და იმჟამინდელ საქართველოში ექვთიმეს სიკეთესა და სიგარკაცესთან ერთად სიავეც ბევრი დახვდა. Ვერეგუებოდა ზოგიერთ თანამემამულეთა გალენჩებას და გამცონარებას, შურსა და ღალატს. მეცნიერებასთან შესაჭიდებლად ექვთიმე პირველად დააფრთიანა დიდმა ქართველმა ისტორიკოსმა და არქეოლოგმა, რუსეთის სამეცნიერო აკადემიის წევრ კორესპონდენტმა დიმიტრი ბაქრაძემ, რომელიც ფასდაუდებელ ღვაწლს ჩვენმა საზოგადოებრიობამ ჯერ კიდევ ვერ მიაგო ღირსეული პატივი. დიმიტრი ბაქრაძის მოღვაწეობას წყაროდმცოდნეობისა და ახლად ფეხადგმული არქეოლოგიის დარგში გაგრძელება სჭირდებოდა და ექვთიმე მიტვირთა ეს უმძიმესი მისია. უცხო ქვეყნის ნანგრევების თვალიერებით გართულმა ექვთიმემ და მისმა თანამგზავრებმა ჯერ კიდევ არ იციან, რომ გემის კაპიტანმა პიერ ვანდიემ რადიოგრამით ისეთი დავალება მიიღო, რომელიც შეიძლება დამღუპველიც აღმოჩნდეს. კორსიკასთან ერთი ფრანგული გემი შველას ითხოვს. ბიენ ხუამ სხვას რა უნდა უშველოს, თავად ძლივს უდგას სული. კორსიკასთან რომ წყალქვეშა კლდეებია, იქ მას გვერდ შეულელი დაღუპვა ელის. უცხო ქვეყნის ყოველი ძეგლი, ნანგრევი თუ არქეოლოგიური მონაპოვარი, ექვთიმეში მეცნიერული ინტერესის გარდა უდიდეს გულისტკივილსაც იწვევს. რამდენი რამ დარჩა მას მიუკვლეველი იქ, ახლა უკვე შორეულ საქართველოში. რამდენი ძეგლია შეუსწავლელი, რამდენი მინიშნებული ადგილი გაუთხრელი. ექვთიმე ხომ 1917 წლამდე თითქმის ერთადერთი ქართველი არქეოლოგი იყო, რომელიც კომისიის დავალებითა და ნებართვით საქართველოში არქეოლოგიურ მოღვაწეობას ეწეოდა. Dacă am ardu arheologi, ექვთიმეს თანდაყოლილი თავმდაბლობა, სულებით არ უშლიდა ხელს, რომ მიმხვდარიყო, თუ რა მრავალწახნაგოვან მეცნიერს კარგავდა საქართველო მისი სახით. ისტორიკოსი და სამართალმცოდნე, არქეოლოგი და არქეოგრაფი, ენათმეცნიერი და ეპიგრაფიკოსი, ტექსტოლოგი და ლიტერატურათმცოდნე, ფოლკლორისტი და გეოგრაფი. Საქართველოში დარჩა ექვთიმეს უშუალო გარჯითა და მონაწილეობით ახლა დაარსებული უნივერსიტეტიც, სადაც მას სულ 2 წელს დასწალდა მოღვაწეობა. Იქ დარჩა მის მიერ 1907 წელს დაარსებული საისტორიო-საეთნოგრაფიო საზოგადოება და კავკასიის არქეოლოგიური ინსტიტუტიც, რომელსაც თავად განაგებდა ლტოლვილობამდე. Ჩვენ ვერ შევძელით ექვთიმეს მარშრუტის სრული სიზუსტით გავლა, მაგრამ ცადეთ მარსელამდე მისი საზღვაო მგზავრობის სავარაუდო განწყობილების აღმოჩენა. დაუბრუნდეთ ისევ ჩვენს ლტოლვილებს. გემი მაშინ გადარჩა დაღუპვას, რადგან ბიენ ხუაზე კაპიტანმა მეორე რადიოგრამა მიიღო.
ორსიგისკენ წასვლა საჭირო აღარ გახდა. საფრთხეში ჩავარდნილ გემს სხვები მიშველებიან უკვე. სამშობლოს მოწყვეტილ ეფთიმეს ნაწილობრივ მაინც ამშვიდებდა ის, რომ საქართველოშიც დარჩნენ მეცნიერების თავკაცები, მათ შორის მისი გიმნაზიის მეგობარი ნიკო მარი და უმცროსი კოლეგა ივანე ჯავახიშვილი. გავიხსენოთ მისი გვიანდელი წერილი გაგზავნილი პარიზიდან საქართველოში. მერთმან უმოგვაცილოს ივანეს მოღვაწეობას. ძალიან გთხოვთ ყველას, შეუმსუბუქო ტვირთი და ყოველგვარი შემწეობა აღმოუჩინოთ. ინტრიგები ყოველთვის იყო და იქნება, მაგრამ როგორ ჩვენ გადავლახეთ ადრე, ისე ახლაც გადალახავთ, თუ ერთ სულოვნად იმოქმედებთ. როდესაც ჩვენ ერთად უნივერსიტეტს ვაარსებდით, დასაწყისში საზოგადოება ახტაცებით შეხვდა ამას. შემდეგ კი როგორ ჩვეულებრივ ხდება ხოლმე ჩვენში, უნგრილობა და ინდიფერენტიზმი გამოიჩინა იმავე საზოგადოება. ექვთიმეს აღელვებდა ფიქრი იმაზე, თუ რა ბედი ეწეოდა ხვალ ივანესნაირ მოღვაწეებს, მაგრამ მისთვის მთავარი ის იყო, რომ საქართველოს ჯერ კიდევ შეძლო ყოფილიყო მშობელი ასეთი პიროვნებებისა. იენ ხუა ისევ ჭრიალით მისურავდა ნავსადგური და ნავსადგურში და ტოლვილებიც ახალ-ახალი შტაბეჭდილებებით იხუნძლებოდნენ. გზა აღარილეოდა, გული კი გაილია. მართლაც შემზარავი იყო იმაზე ფიქრი, რა საგანძური მიანდო ბედისწერამ იმ სულთმობრძავ გემს. ჯერ ერთი საისტორიო საეთნოგრაფიო თუ წერაკითხვის გამავრცელებელი საზოგადოებების კუთვნილება. მერე კიდევ ქონება თბილისის მუზეუმის, ეროვნული გალერეისა თუ საეკლესიო მუზეუმისა, განძი გელათის, ხობის, მარტვილის მონასტრებიდან, ზუგდიდისა და თბილისის სასახლეებიდან, არქეოლოგიური კოლექციები, ბიბლიოთეკა დიდი მთავრის სასახლისა თუ უძველესი ქართული ხელნაწერები, რომელი ერთი გახსენებოდა და რომელი ერთისთვის ეჭირისუფლა ექვთიმეს. წყაროსთავის ოთხთავი, მოჭედილი ბექაო პიზარის მიერ, ბერთის ოთხთავი, ბეშქენო პიზარის მოჭედილობით, თამარ მეფის გულსაკიდი ჯვარი, ზელო ჭეშმარიტო, ძალო ჯვარისაო, შენითა წინწარ მზღომითა, ყოვლადვე შემწედა მფარველ ექმენ მეფესა და დედოფალს თამარს. ხატი ბიჭვინთის ღვთისმშობლისა თუ დავით კურაპალატის ჯვარი, ტბეთის ოთხთავი თუ ჯვარი დავით აღმაშენებლისა, მერთო ყოვლისა დამბადებელო, ადიდე შენ მიერ გვირგვინოსანი დავით, აფხასთა და ქართველთა ჰერთა და კახთა მეფე, მზე ქრისტიანობისაი, ამინ. პანტიკაპეის კოლექცია და სტეფანწმინდის განძი, მოქვის ოთხთავი თუ განძი ახალგორისა. რამდენი რამ ამ საგანძურში პირადად ექვთიმეს მიერ არქეოლოგიურად მოპოვებული, საქმოსანთაგან გამოსყიდული თუ მოურიდებლად ან ეშმაკურად ვინმესთვის წართმეული. დიახ, წართმეულიც. თვითონ ექვთიმე ხუმრობდა ხოლმე, მე რომ ბავშვობიდან ხეიბარი არ ყოფილიყავი, ალბათ ფირალი ვიქნებოდიო. მართლაც არაერთხელ მომხდარა, რომ ექვთიმე, რომელიმე ნაცნობ მეგობარ ნათესავის ბინაზე, რომელიღაც ნივთი დაინტერესებულა და მასპინძლისთვის უთქვამს: მე ამას წავიღებ, შევისწავლი და დაგიბრუნებო. ექვთიმეს უარის თქმას ვინ შებედავდა. მეორე დღეს მასპინძელი რომელიმე გაზეთში კითხულობდა: ბატონმა ამან და ამან დიდსულოვნად შესწირა ამა და ამ მუზეუმს ესა და ეს ნივთიო. ასეთი ნაყაჩაღარიც ბევრი იყო მიენ ხუას გემბანებზე დალაგებულ კუთებში. მატარებლებითა და გემებით თვენახევრის ნახეტიალებმა საუნჯემ ბოლოს მარსელის ნავსადგურს მიაღწია. განძი გემიდან ბანკში გადაიზიდა, სენეგალის პოლკად წოდებული სამხედრო რაზმით ალყა შემორტყმული და დაცული.
განძის მეთვალყურეებს მარსელში დახვდათ საქართველოს ლეგაციის მიერ პარიზიდან გამოგზავნილი ანდრია დეკანოზიშვილი და დიდი ქართველი მეცნიერი, იურისტი და ისტორიკოსი პროფესორი ზურა ბავალიშვილი. კომისიის ერთი თვის დაძაბული გარჯით პარიზში დახარისხდა მთელი საუნჯე. სახაზინო ქონება გამოეყო სამუზეუმო განძს, რომელიც ბანკს ჩაბარდა როგორც ემიგრანტული მთავრობის კუთვნილება. საფრანგეთში ქართულ არქივში განძის ჩაბარების სრულ ნუსხასთან ერთად აღმოჩნდა ფულის გადახდის ერთადერთი საბანკო ქვითარი. ქვითარი ერთადერთია, რადგან განძის შესანახი თანხა ქართველებს მხოლოდ ერთი წლისა გადაუხდიათ, 2500 ფრანკი. ამ დღიდან შესანახი თანხის საკითხი ფრანგებს 13 წლის განმავლობაში აღარ გახსენებიათ და კიდეც რომ გახსენებოდათ, ემიგრაცია საშუალება აღარ ჰქონდა, გაეღო ფული უკვე არ არსებული ხაზინიდან. აღარაფერი ჩანდა სათუო თუ საეგებიო და ექვთიმე მეუღლი თურქ პარიზისკენ გაემართა. ვის შეეძლო მაშინ ეფიქრა, რომ ქართულ საუნჯეს 13 წლის შემდეგ უდიდესი საშიშროება დაატყდებოდა თავს. არქივში დაცულია ექვთიმეს ერთი იმდროინდელი წერილი, რუსეთში საქართველოს აკადემიურ საქმეთა წარმომადგენლის დამიანე ჯგუშიას სახელზე. შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ წამოღებული სიძველენი ხელუხლებელია და კარგად დაცული. თქვენ წინადადებას მაძლევთ, დაუბრუნდე საქართველოში და ჩამოვიტანო ის სიძველენი. თქვენ ისე გაქვთ წარმოდგენილი, თითქოს ეს ჩემზე იყოს დამოკიდებული, მაგრამ ეს ასე არ არის. მე გამოვყევი ნივთებს როგორც მეთვალყურე. დაბრუნება განძისა შეიძლება მხოლოდ მთავრობის დადგენილებით. მე არა მაქვს უფლება მივიღო ეს ნივთები. მაგრამ ექვთიმეს წამოღებული საუნჯის გარდა რუსეთსა და საქართველოში დარჩენილი თითქმის უგზო-უკვლოდ მიმოფანტული ქართული საგანძურების ბედიც არასვენებდა. ბატონო დამიანე, თქვენი ცნობა იმის შესახებ, რომ საქართველოდან რუსეთში გაზიდული სიძველენი უბრუნდება საქართველოს, ჩემთვის მეტად სასიამოვნოდ დარჩა. ხოლო დიდად სამწუხაროა, რომ ომიანობის დროს თათრების მოლოდინის გამო თბილისიდან და ქუთაისიდან ჩრდილო კავკასიაში გატანილი არქივების დიდი ნაწილი სამოქალაქო ომის დროს დაღუპულა. სიას ნივთებისა თქვენ რომ მიგიღიათ მოსკოვის მუზეუმიდან, ერთი რამ აკლია, ეს არის სამსჭვლის ბუდე, რომელიც მოსკოვის მიძინების სობორო საგანძურში ინახებოდა. ბუდეს აწერია: მეფე ყოვლისა საქართველოისა, დავით ძე რუსუდანისა, აღმაშენებელი წმიდისა, სამშვილისა, სასვენებელისა, ამის. პირველი წელი ექვთიმემ ვიქტორ ჰიუგოს პროსპექტზე ამ შენობაში გაატარა, რომელსაც ქართული ლეგაციის ოტელს ეძახდნენ. პირველივე დღიდან დღეჩაუგდებლად შეუდგა ექვთიმე თავისი ცხოვრების ფრანგული პერიოდის მოღვაწეობას. ხვდებოდა ფრანგ მეცნიერებსა და ანტიკვარებს, ხშირად აღამებდა პარიზის ნაციონალურ ბიბლიოთეკაში. ექვთიმეს წიგნებს უგზავნის საქართველოს მეცნიერებათა აკადემია, თბილისის უნივერსიტეტი, უგზავნიან მეგობრები: ნიკო მარი, უკოლ ბერიძე, იროდიონ სონგულაშვილი, ლონდონიდან ანდრია გუგუშვილი, ლენინგრადიდან ახალგაზრდა იოსებ მეგრელიძე. ექვთიმეს პარიზის არცერთი ტაძარი და მუზეუმი არ დაუტოვებია უნახავი და შეუსწავლელი.
პირველი 13 წელი მშვიდობიან წლებად ითვლება, მაგრამ ამ პერიოდში ბევრი საფრთხე და ცდუნებაც გაჩნდა განცდასთან დაკავშირებით. ამერიკიდან ფილადელფიის საერთაშორისო გამოფენამ თხოვნით მიმართა ემიგრანტულ მთავრობას, რომ ნება დაერთოთ 6 თვით გამოეფინათ ამერიკაში ქართული სიძველენი. ალბათ ამერიკელებისთვის მოულოდნელი იყო ქართველების გადაჭრითი უარი ასეთ თითქოს და სახარბიელო წინადადებაზე. ქართული განძის გამოფენის უფლებას თხოვნობდა ლუვრიც. დიდად საამაყო იქნებოდა მსოფლიო მუზეუმთა შორის უპირველეს მუზეუმში ქართული ხელოვნების ნიმუშების საერთაშორისო გამომზეურება, მაგრამ ამით შეიძლება საქართველოს საბოლოო დახკარგოდა თავისი საუნჯე და ლურმაც საბოლოო უარი მიიღო ქართველებისგან. ასევე უარით გაისტუმრეს ფრანგი მეცნიერი გაბრიელ მილე, როცა მან ჩვენი ნივთების ფოტოგრაფირება ითხოვა. ბრიტანეთის მუზეუმმა პარიზში გამოგზავნა ცნობილი ქართველოლოგი უილიამ ალენი. მუზეუმის თხოვნა თითქოს მოგრძალებული იყო და მაცნუნებელიც. მუზეუმს სურდა ახალგორის განძიდან მხოლოდ ერთი რომელიმე ნივთის შესყიდვა. სანაცვლოდ პირობას იძლეოდნენ, რომ უსასყიდლოდ დასტამბავდნენ მთელი ჩვენი საუნჯის ფერად კატალოგებს და გარდა ამისა ბანკში მიბარებული განძის შესანახ თანხასაც თავად გადაიხდიდნენ. ბრიტანეთის მუზეუმის დესპანი ალენიც უარით იქნა ლონდონში გასტუმრებული. ახალგორის განძი ჩვენს წელთაღრიცხვამდე შექმნილი საოცრება ჩვენი საუნჯის მშვენებად ითვლება დღესაც. ეს განძიც ჯერ კიდევ საქართველოში ექვთიმე თაღაიშვილმა გადაარჩინა. ის შემთხვევით აღმოაჩინეს გლეხებმა ქსნის ხეობაში, სოფელ საძეგურში. ფასდაუდებელი ნივთები ერთმანეთში დაინაწილეს და ზოგი რამ გახდიდეს სხვადასხვა მხარეში. პირადად ექვთიმეს დაუღალავით ძიების წყალობით მოხერხდა ამ განძის თავიდან მიკვლევა, შეგროვება, გამოსყიდვა და კავკასიის მუზეუმისთვის გადაცემა. პარიზიდან ექვთიმე სოფელ ლევილში გადასახლდა. ამ სოფელში შეიძინა ქართულმა კოლონიამ შატოდ წოდებული შენობა და მცირე მამული. მალე ლევილის კერამ საკუთარი ქართული სასაფლაოც გაიჩინა. ყველაზე დიდი ცდუნება გაჩნდა ყველა სხვა ცდუნებაზე ადრე, როცა პარიზში ჩამოვიდა ნიუ-იორკის მეტროპოლიტენ მუზეუმის დირექტორი. მეტროპოლიტენი დიდთანხას იძლეოდა, თუ ქართველები ჩვენს ტიხრულ მინანქრებს მიჰყიდნენ მუზეუმს. დირექტორს უყოყმანოდ ეთქვა უარი. მან ახალი წინადადებით მიმართა ქართველებს. მომეცით ხელწერილი, რომ თუ ოდესმე ამ მინანქრების გაყიდვას გადაწყვეტ, მხოლოდ მეტროპოლიტენს მიხიდით მათ. მე კი ამ უბრალო ხელწერილის სანაცვლოდ დიდთანხას მოგცემ ცესხა 15 წლის ვადითო. ემიგრაციისათვის, რომელსაც უკვე აღარავითარი სახსარი არ გააჩნდა, სესხი ცხონება იქნებოდა ნამდვილი. თანხმობის მიცემაც თითქოს სრულებითაც არ იყო სარისკო, რადგან ამ ხელწერილის მიხედვით მინანქრების გაყიდვა არ გაყიდვის საკითხი 15 წლის შემდეგაც ისევ ქართველებს უნდა გადაეჭრათ. მაშ რის გამო უნდა ეთქვათ უარი ასეთ მნიშვნელოვან მატერიალურ დახმარებაზე, რომელსაც ფაქტიურად არაფრისთვის მიიღებდნენ? თან ეს პირველი წინადადება იყო ქართველებისათვის. ამის პასუხი ექვთიმე თაღაიშვილის იმდროინდელი სიტყვებია. ემიგრაციას დღეს თუ უჭირს, 15 წლის შემდეგ ის კიდევ უფრო გაჭირვებული იქნება. ახლა რომ ვალი ავიღოთ, ის პირადი საჭიროებისთვის აღებული ვალი იქნება. მისი გასტუმრება კი მომავალში მხოლოდ ეროვნული განძით შეგვეძლება და მეტროპოლიტენის დირექტორიც საბოლოო უარით დაბრუნდა ნიუ-იორკში. ექვთიმე სულიერად ისე ვიქიყო, ზოგისთვის მცირე და ექვთიმესათვის კი უდიდეს საქართველოში. ის უცხოეთის შორეთიდანაც ჭირისუფლობდა თავის სამშობლოს ავსა და კარგს, მის ბედსა თუ უბედობას. აი კიდევ ერთი ლევილიდან საქართველოში გაგზავნილი წერილი. სიხარულით შევიტყე, რომ რუსეთის საგანძეულოდან თქვენ უნდა მიიღოთ ქართული სიძველენი,
სინათრომ ბოტკინის კოლექციას ეკუთვნოდნენ. Თქვენ ალბათ ზრუნავთ, რათა მიიღოთ მინანქრიანი ქართული ხატებიც ლივადიის სასახლისა, ქართული სიძველენი კიევის სასულიერო აკადემიისა, ვახუშტი ბატონიშვილის რუკები, რომელიც ყაზანის უნივერსიტეტში ინახებიან, სურათები და ნივთები, რომელიც მოსკოვის საგარეო საქმეთა სამინისტროს არქივში და არუჟეინე პალატაშია. განსვენებული ალექსანდრე ხახანაშვილის ბიბლიოთეკა ლაზარევის ინსტიტუტს დარჩა. თბილისის ყოფილმა გუბერნატორმა შერვაშიძემ თავისი შესანიშნავი ბიბლიოთეკა საქართველოს მუზეუმს უანდერძა, მაგრამ ის გაჩინაში დარჩა მისი გარდაცვალების შემდეგ. არ ვიცი, რა ბედი ეწია ალექსანდრე ცაგარელის წიგნსაცავს. პეტერბურგში ალექსანდრე მესამეს მუზეუმში ბევრი ნივთია საქართველოდან გატანილი. ლევაშოვის მიერ გატაცებული გელათის სახარების ძვირფასი ყდა ალბათ მიღებული გექნება ერმიტაჟიდან. ექვთიმე თაყაიშვილის მიმართვა ქართული ემიგრაციისადმი. იყო დრო, როცა ჩვენი ინტელიგენცია ერთობ გულგრილად უცხეროდა ქართულ საკულტურო ნაშთებს და თავს არ იწუხებდა მათი შეგროვებისა და გამოცემისათვის. რაც მამებს ძველ ოჯახებში ჰქონდათ დაგროვილი, შვილებმა დაკარგეს. დღეს ეროვნული მიმართულება თანდათან ღვივდება და ეს თავისთავად იწვევს ქართული კულტურის შესწავლას. ვინც ამ კულტურას არ იცნობს, ის არასოდეს არ იქნება ნამდვილი ქართველი. ჭეშმარიტად ქართული სულის მატარებელი, მას გადაგვარება მოელის. ერთი ნაწილი საისტორიო მასალებისა თანამაგვს და გამოუცემელი რჩება. საქმე კი საშურია. დრო მიდის, მე მივიწური აღსასრულისაკენ ადამის ტომთა წესითა და ჩემს შემდეგ ამ მასალას თავს ვერავინ გაართმევს. გავკადრიერდები და მიმართავ ყველა საზღვარგარეთ მყოფ ქართველს, განუჩევლად პარტიისა. კეთილ ინებონ და ვისაც რა შეუძლია დაგვეხმარონ ამ საქმეში. ვინც უმუშევარია, მათ ეს მიმართვა არ ეხება. სამწუხაროდ, ჩვენი ემიგრაცია დაქსაქსულია პოლიტიკური მიმართულების თვალსაზრისით. ამ საქმეში მაინც შევერთდეთ. იქნება ამ შეერთებამ სხვადით საქმეშიც შეერთება გამოიწვიოს. ღმერთმა ქნას. ახლო ხანში 50 წელი შესრულდება, რაც კი საპედაგოგიო დარგში დავიწყე მუშაობა. ამის გამო ზოგმა ჩემმა ყოფილმა შეგირდმა მომმართა წინადადებით იუბილეს მოწყობის. რაზედაც რა თქმა უნდა უარი განვაცხადე. საიუბილეო არაფერი გამიკეთებია. მე მხოლოდ ჩემს ქართულ მოვალეობას ვასრულებდი და ღირსიც რომ იყო იუბილესი, ჩვენს პირობებში, ემიგრაციაში იუბილე ვის გაუგონია. არეგების, იუბილეზედ მეტად ჩავთვლი და უფრო სასარგებლოც იქნება, თუ ამ გამოცემათა საშუალებას მომიხერხებ. ნუ ვინ დამწამებს თითქოს მე ჩვენი ემიგრაციის სიღარიბე არ ვიცოდე, მაგრამ ისიც კარგად ვიცი, რომ ჩვენში თუ რაიმე საზოგადო საქმე გაკეთებულა, ისევ ღარიბი ქართველის ჯიბით და მისი ინტელიგენციის წყალობით. პატივის სემით ექვთიმე თაყაიშვილი. იროდიონ სონღულაშვილს. ჩემო ილო, ჯერ ცოცხალი ვართ, მაგრამ ვაი ამ სიცოცხლეს საქართველოზე სევდით ახსავსეს. რა გუნებაზე და მდგომარეობაში ვიქნები უსამშობლოდ, უწიგნოდ, უმასალოდ, უსახსროდ. მაგრამ მე ღრმად მწამს, რომ ყოველ ტანჯვას შვება მოხვება. ჩვენ იქნება ამ შვებას ვერ მოვესწროთ, მაგრამ თქვენ ახალგაზრდობა უსათუოდ მოესწრებით და ეს იმედი უნდა იყოს თქვენი გამამხნევებელი. ყოველ გარემოებაში ის უნდა აკეთო, რის იკეთებად შეგიძლია. მე მოვწყდი ნიადაგს, მაგრამ თქვენ ეს ნიადაგი გაქვთ, მასზე გახართ და ვიმედოვნებ, რომ მედგრად განაგრძო. საზოგადო მოღვაწე ჩვენი ყოველთვის ნაწამები იყო და იქნება. ეს ჩვენი უკულტურობის მიზეზია. მაგრამ მომავლისთვის ხომ უნდა ვეცადოთ, რომ ეს ნაკლი მოვიშოროთ. ამიტომ კულტურის მსახურების მიტოვება შეუძლებელია. ნინო მებრალება, ბევრს მუშაობს, მეც ცოტას ვეხმარები. ასე ვართ არც ღვთის, არც კაცის. ერთ წერილში ლი დაიწერებოდა: ფოსტი დღომს, სულგუნს და ჩურჩხელებს გამოგიგზავნით. უთხარი ჩვენის გვირჩევნია ახალი წიგნები და ჩვენთვის საჭირო ძველი მასალები გამოგვიგზავნოს სოფლის მისამართს. დღემ ახლას
მრავალს გაგოცებ, მაგრამ შენი ეკვთიმე. Ჩემს ძვირფას ილოს ჩემი ამბორი. Კარგად ვართ, ნინოსგან გულითადი სალამი. Ნინო ისევ მუშაობს. Კვირაობით როიალზე უკრავს სინემაში 2 საათ ნახევარს. Საგურველია მისი მუსიკალური მეხსიერება. Არაფერი დავიწყნია, თუმცა რამდენი წელია როიალს არ მიხარებია. 30-ზე მეტ პიესას უკრავს ერთ საღამოს და სულ ზეპირად. Ცოტა გასამრჯელოსაც იღებს. Ველი წერილს და წიგნებს. Შენი ეკვთიმე. Იროდიონ სონღულაშვილს რა მოგწერო ჩემო კარგო, ქვა აღმართში მოგვეწია. ნინო ერთ ბნელ საღამოს დაეცა. ჯოჯო ხეთური ღამე გავატარეთ. მეორე დღეს ექიმის თანხლებით სპეციალური კარეტით ჩავიყვანეთ პარიზში და საავადმყოფოში მოვათავსეთ. მორჩენის პროცესი ხანგრძლივი იქნება. Სულ უკანასკნელი 100 დღე მაინც უნდაო. ის უფრო აწუხებს მე რომ ვეღარ მივლის. ცდილობ ეს ბედისწერაც გადავიტანო. ეკვთიმე. ლაღობს პარიზი, სტუმებებით სავსე ქალაქი. Am usasrul meu dresa sa ulis și am hedoare, si duhcire și tschorob, sunt tot vilicați. Romel sa cer dreși și uzlia gahde, sunt didresi adamiani. Imhana duque sa prangeti sunt numizmata, sa zugadoe bis diplomire bul cevs, uzvir pase si numizmaticuri colecția aus. Rats mis pirat sa putreba și adges. Sagmarisia sunt ramodeni mei istoriul moneta șelios, erdbașat gahde va diditanhis mitlobeli. Მისთვისაც დაიწყება უზრუნველი ყოფა და მისი მშვენიერი ნინოც ღირსეულად ეზიარება გაფაქიზებულ ცხოვრებას. ვინ გამკვნევს? Მაგრამ მას წმინდანობის მოწამებრივი გზიდან გადახვევა არ შეუძლია. მას ურჩევნია დილდილაობით ისევ აძოვებდეს თავის მარჩენალ ფრანგულ თხას, რომლის რძე მისთვის და ნინოსთვის არაერთხელ ყოფილა ერთადერთი საკვები მთელი დღის განმავლობაში. Ხრას 31 წელი. ჩემო ძვირფასო, რაღა უნდა მოგწერო? გონებით მინდა დაუშვიდე, მაგრამ გული არ მემორჩილება. ნინო აღარ ამყავს. ეს ალბათ საკმარისია, რომ ჩემი სულის კვეთება, ჩემი სიობლე, ჩემი მარტოობა და უმწეო მდგომარეობა უსიტყვოდაც კარგად გაიგო. უბედური შემთხვევა საბედისწერო შეიქნა. 20 თვე იცოცხლა, მე ერთი საათითაც არ მოვცილები ვარ მის საწოლს. Საოცარი სიმშვიდით შეხვდა აღსასრულს. Ორი დღით ადრე მითხრა, მე იქნებ დედაჩემივით მალე გონება დავკარგო და ახლა მინდა ყველაფერი გითხრაო. ისე მომიალერსა და ისე დამატკბო, რომ ვეღარ მოვითფინე, გული ამომესკუნა და ცრემლები მომერია. გაუკვირდა, უფრო მაგარი ნერვების პატრონი მეგონეო. მე ზღონე მოვიკრიბე და ჩემი უთხარი, გაუხსენე მისი ამაგი, მისი სათნოება, მისი ჩემდამი სამსახური და სიყვარული. ამით თითქმის გამოვეთხოვეთ ერთმანეთს. მე ისე ვიყავი აღელვებული, რომ უკანასკნელი განკარგულება სხვებს დაავალა, მანდილოსნებს. დღეს ეკვთიმე მიმდენი კარგი სიტყვა მითხრა, რომ სრულიად დამშვიდებით ვკვდებიო. კუბოში ჩემი და ეკვთიმეს ჯვარისწერი სანთელი ჩამოყოლეთო. ის სანთელი საქართველოდან ჰქონია წამოღებული. 10 წუთის შემდეგ უმტკივნეულოდ შეწყდა მაჯის ცემა და სამუდამოდ მიიძინა. დაგრძალვას მთელი ქართველობა დაესწრო. ნინოს სათნოებას, ადამიანობას და კაცთმოყვარეობას აქ დიდი სახელი ჰქონდა. უზომო სულის მარტოობას განვიცდი. ეკვთიმე თაყაიშვილი. Thank you.
როდიონ სონულაშვილს. ძვირფასო იროდიონ, ჩემი მდგომარეობა ერთობ მძიმეა. Mi ak წყლიდან ამოვარდნილი თევზივით ვარ. Ეს აღსასრულის დასაწყისია, მაგრამ სასოთ არ გვეთილებას მაინც არ ვეძლევი. Რადგან წამს ჩვენს შემდეგ ჩვენზე უკეთესნი მოვლენ და რაც ჩვენ ვერ გავაკეთეთ, ისინი გააკეთებენ. ექვთიმე. უკოლ ბერიძეს. ბატონო უკოლ, მე სადაც არ უნდა ვიყო, თქვენთან ვარ. Ვინ ჩვენი ქვეყნის წარსულს და აწმყოს შესწავლას ასე ღირსეულად ემსახურებით. Მაგრამ დრომ თავისი გაიტანა, მან უკვე ზედმეტი ბარგი ვიქნები. ერთადერთი მიზანი ჩემი ისა, რომ როგორმე ჩვენი განძი უკლებლივ ჩაგაბაროთ. Ამის შემდეგ ჩემი მისია დამთავრებული იქნება. Უსამშობლოდ დარჩენილი ფერად-ფერად სიზმრებს ხედავდი საქართველოზე, ამბობდა ხოლმე ბატონი ექვთიმე. Მოხვდა გულს ახალგაზრდა ქართველი პოეტის გალაქტიონ ტაბიძის ის პატარა ლექსი, ამას წინათ საქართველოდან რომ ჩამოიტანა ერთმა მეგობარმა. ორო ჭადარო, წყვილო ჭადარო, შემოხვეულნო შუქთა ბადრებით, ომე არ ვიცი რას შეგადაროთ, ანუ ცხოეთში რადმე ნატრებით. Lau gahveviat, okros zecari, da shemodgomis mkrtali blondebi, meutvistomoda garecari, tken gagixsenebt da davgondebi, tken tan rbiodin nateli dgheni, lotsva bavshuri, peri geduri, ekhla radme smis, შრიალი თქვენი, როგორც კირილი და საყვედური. მთავრდებოდა ფერადი ხილვა სიზმრები და გრძელდებოდა ნაცრისფერი ემიგრანტული ყოფა. 1923 წელი, საბჭოთა კავშირსა და საფრანგეთს შორის დადებული ურთიერთავდაუსხმელობის პაქტი რატიფიცირებულია. ქართული ლეგაცია გაუქმდა. საქართველოს ყოფილი მთავრობა არარსებულად გამოცხადდა. 34 წლის მარტი. ქართულ საუნჯეს იმ დღეს დაემუქრა უდიდესი საფრთხე. ეს საფრთხე დადიანთა ზუგდიდის სასახლის ისტორიასთან აღმოჩნდა დაკავშირებული. ცნობილი ქართველი მოჭადრაკის ანდრია დადიანის ძმას, მინგრელსკით წოდებულ სამეგრელოს მთავარს ნიკო დადიანს, ვაჟის გარდა ასულიც დარჩა, სალომე დადიანი ობოლენსკისა. Მისი ფოტო მხოლოდ სავარაუდოდაა ცნობილი. ემიგრაციაში მყოფმა სალომე დადიანმა, იმხანად უკვე ობოლენსკის ქვრივმა, სარჩელი შეიტანა სენის დეპარტამენტის სასამართლოში.
ის მოითხოვდა საფრანგეთში გატანილი ქართული საუნჯის იმ ნაწილს, რომელიც ერდროს მისი საგვარეულო განძი იყო. საფრთხე გარდაუვალი ჩანდა, რადგან საჩივარს ალბათ სამართლიანად ჩათვლიდა სასამართლო. შვილი თხოვლობდა მამისეულ ქონებას. ქართველებმა სასამართლოში წარადგინეს დამფუძნებელი კრების 1920 წლის დეკრეტი, რომლის ძალითაც თავად ნიკოლოზ მინგრელსკის მოძრავი და უძრავი ქონება საქართველოს რესპუბლიკის კუთვნილებად გამოცხადდა. ამდენად სალომე უგლევსკა ახლა თხოვლობდა იმას, რაც უკვე ეროვნულ სამუზეუმო განძად იქცა. უგლევსკა უარყოფდა 1920 წლის დეკრეტის სამართლიანობას და ამტკიცებდა, რომ თავადი მინგრელსკი რუსეთის ქვეშევრდომი იყო და არა საქართველოს. ოგოლენსკის მიერ ამ პროცესის მოგება ნიშნავდა საქართველოს ეროვნული განძის მნიშვნელოვანი ნაწილის საბოლოო დაბარგვას. ექვთიმესა და სხვა ქართველთა სასიხარულოდ სასამართლომ იურიდიულ საბუთად ცნო 20 წლის დეკრეტი და სალომე დადიანს უარი ეთქვა. მაგრამ სიხარული ნაადრევი აღმოჩნდა. ამ საჩივარმა ფრანგებს გაახსენა მარსელში მიბარებული განძი, რომლის შენახვის თანხა გადაუხდელი აღმოჩნდა და სასამართლომ ქართულ განძეულს ეგრეთ წოდებული სეკვესტრი, ანუ ყადაღა დაადო. საუნჯით დატვირთული ყუთები მარსელიდან პარიზში საფრანგეთის ბანკს ჩაბარდა. რადგან ეს განძი პარიზში საქართველოს იმ მთავრობის სახელზე იყო შეტანილი, რომელიც არარსებულად გამოცხადდა, ქართული საუნჯე რუსეთის ყოფილი იმპერიის საკუთრებად იქნა მიჩნეული და მისი გამგებლობა დაეკისრა ფრანგ მოხელეს, პიერ ჟოდონს, რომელსაც უკვე ებარა რუსეთის ეგრეთ წოდებული უპატრონო ქონება. დაიწყო განძისთვის ბრძოლის ახალი და ურთულესი ჟამი. საჭირო იყო, რომ ექვთიმეს მაინც ქონებოდა რაიმე სახის რწმუნება, თუნდაც ფორმალური. 1925 წლის აპრილში მისი თხოვნით საქართველოს ყოფილმა მთავრობამ მიიღო დადგენილება. ბატონ ექვთიმე თაყაიშვილს აქვს უფლება მიიღოს ის ზომები, რომელსაც საჭირო დაინახავს ამ ქონების დასაცავად. ხოლო მის მიერ გადადგმულ ნაბიჯებში თვითონ იქნება სრული პასუხისმგებელი აღნიშნული ქონების მეპატრონეთა და საქართველოს წინაშე. ასე დაინიშნა ექვთიმე თაყაიშვილი მხედართ მთავრად უკვე წაგებულ ომში. დაიწყო ექვთიმეს კარდაკარ სიარული თხოვნებითა და განცხადებებით. იცვლებოდნენ საფრანგეთის მთავრობები და იცვლებოდნენ ექვთიმეს განცხადებათა ადრესატებიც. განცხადება პიერ ეტიენ ფლანდენის კაბინეტს, ლავალის კაბინეტს, ალბერ საროს კაბინეტს, ერიოს კაბინეტს, პრემიერ-მინისტრ ლეონ ბლუმს. არსაიდან თანაგრძნობა, არსაიდან პასუხი. წერილებს გზავნის საქართველოში, ითხოვს საქართველოს ჩარევას და შუამდგომლობას. საქართველოდანაც ყველა ღონეს ხმარობენ დახმარებისათვის, მაგრამ განძის გადარჩენას პირი არ უჩანს. საფრანგეთში პოლიტიკური კრიზისია. თლად უსახსრო დარჩენილი ექვთიმე ცდილობს განძისათვის ბრძოლა, მაინც შეათავსოს მეცნიერულ საკვლევაძიებო საქმიანობასთან. კითხულობს ლექციებს, ადგენს ქართულ-ფრანგულ ლექსიკონს. ამ რთულ პირობებში ექვთიმე ახერხებს იმას, რომ საქართველოსთან დამყარებული მიწერ-მოწერის შედეგად მარსელიდან გემით გაეგზავნოს თბილისის უნივერსიტეტს 2000-ზე მეტი უნიკალური წიგნი ბორჯომის ბიბლიოთეკისა. პარიზში, ბრიუსელში თუ ლონდონში გამოქვეყნებული ექვთიმეს შრომები და წიგნები მისი საკუთარი ბიბლიოთეკიდანაც. წერილი ლონდონში ანდრია გუგუშვილს. ჩემო ანდრია, დღეს მივიღე 2 გირვანქა სტერლინგი შენ მიერ გამოგზავნილი ნახშირისათვის. სულ ზემომისწრო. უღრმესი მადლობა. ჩაისთვის ჭურჭელი ინჟინერმა გაბელაშვილმა მიფეშქაშა. მაგრამ გაჭირვება იმდენად არ მაწუხებს, რამდენადაც ის გარემოება მიიღე თუ არა ჩემი სტატია და სურათები იშხანის შესახებ. ცდილობ სამესხეთოს ძეგლები დავამთავრო. ნახშირი მეყოფა ამ თვის დამლევამდის. ხვალ შობაა,
გილოცავ შობა ახალ წელიწადს და გისურვებ მრავალს დასწრებოდე ჩვენს ძვირფას საქართველოში. შენი ექვთიმე. ამ დროს ჰიტლერიზმი უკვე ზვავდებოდა ევროპაში და მალე კიდეც დაიძრა ცეცხლი. საფრანგეთის რესპუბლიკა იძულებულია ომი გამოუცხადოს გერმანიას. იტალია ომს უცხადებს საფრანგეთს. პარიზი დღე-დღეზე ელის გერმანელთა შემოჭრას. დარღვეულია ყოველგვარი სულიერი წონასწორობა და მამურეულ დღეებში ერთი ტოლვილი ხეიბარი მოხუცი მირ შეუხრელად განაგრძობს თავის მოწამებრივ ცხოვრებას. ეძებს და პოულობს ქართულ ისტორიულ ნივთებს. თავად მშიერ მწყურვალი, რის ვაივაგლახით ახერხებს მათ შეძენას ანტიკვარებისაგან, ემიგრანტ თანამემამულეებისაგან და ამდიდრებს ეროვნულ საუნჯეს, რომლის სამშობლოში დაბრუნების იმედი დღითი დღე ილევა და იწურება. დაწყევლილი მყავდაო ყველა ქართველი, ამბობდა ექვთიმე, ვინც ისტორიულ ნივთს სამშობლოს დაუკარგავდა. გამოცხადებული მქონდა, რომ ასეთი ნივთი ჯერ ჩემთან უნდა მოეტანათ და თუ ვერ შევიძენდით, მფლობელს მხოლოდ მაშინ ეძლეოდა მისი უცხოელზე გაყიდვის უფლება. მალე მთავრობის სათავეში ჩადგება მარშალი პეტენი და 1940 წლის 22 ივნისს ზავს დადებს ჯერ გერმანიასთან და მერე იტალიასთან. ამ დაზავების შედეგად მოხდა ჩრდილო საფრანგეთის ოკუპაცია გერმანული ჯარების მიერ და პარიზსაც ჰიტლერელები დაეპატრონენ. ობოლენსკის მიერ ხელმეორედ აღძრული სასამართლო პროცესი, რომელსაც მცირე ხნის შესვენებით 7 წელი დასჭირდა, ახლა ისევ გრძელდება და ბოლოს გერმანელთა ყურამდეც მიაღწევს ქართული საუნჯის ამბავი. ჰიტლერელები მოითხოვენ ქართულ განძს გერმანიაში გასატანად. ჟოდონი არწმუნებს მათ, რომ მან არ იცის განძის ადგილს ამყოფელი. გერმანელები დახვრეტით ემუქრებიან ჟოდონს. მაგრამ ქართველებთან უკვე დამეგობრებული შესანიშნავი ფრანგი მოქალაქე პიერ ჟოდონი საიდუმლოდ უკავშირდება ექვთიმე თაღაიშვილს და ატყობინებს საუნჯეზე თავდატეხილ ახალ საშიშროებას. პროფესორი ზურაბავალიშვილიც თავგამოდებით არწმუნებს გერმანელებს, რომ ის ნივთები მხოლოდ საქართველოსთვის შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი და რომ ისინი სხვათათვის არავითარ ზოგად ფასეულობას არ წარმოადგენენ. და ბოლოს, ჟოდონისა და ქართველების მიერ დიდად სარისკო გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ოკუპირებულ პარიზში ბანკიდან ჩუმად გამოიტანონ ქართული საუნჯე და საბარგო ეტლით წაიღონ ვერსალში. საკმარისი იყო გზად გერმანელთა პატრულები დაინტერესებულიყვნენ საბარგო ეტლის ტვირთით, საქართველოს სამუდამოდ დაეკარგებოდა მისი საგანძური და ჟოდონსაც დახვრეტა არაცდებოდა. აი აქ, ვერსალის ნაციონალური ბიბლიოთეკის სარდაფში ჩაზიდეს ყუთები და ქვაღორღიანი ნაგავი მიაყარეს. იმ დროს, როცა ებრაელთა დარბევა მძვინვარებდა ყველგან, კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ისტორიული ფაქტი მოხდა. ზურაბავალიშვილმა და რამოდენიმე სხვა ქართველმა საგრძნობლად აურიეს გზაკვალი გერმანელებს მათ ანტისემიტურ თავაწყვეტილებაში. ამას ერთხმა დადასტურებენ ევროპაში მცხოვრები ქართველი ებრაელები. გერმანულმა როდესაც დაიკავეს საფრანგეთი და ევროპის დიდი ნაწილი, გადაწყვიტეს ებრაელების საბოლოო დარბევა. მაშინ ჩვენმა ქართველმა მეგობრებმა გამოიგონეს თითქოს ქართველი ებრაელები არიან მხოლოდ საწმუნოებით ებრაელები და არა წარმოშობით და ქართველებმა გამოაცხადეს. გერმანელებმა მიიღეს ეს არგუმენტი და ამით გადარჩით არა მარტო ქართველი ებრაელები, არამედ მრავალი სხვა ქვეყნების
ebaelebiț. Radgan isinic catenebat ich ihnen chatebi. Საფრანგეთში სულ უფრო მძიმე ხდება ცხოვრების პირობები. აი ექვთიმეს ერთი იმდროინდელი წერილი მეზობელ ოჯახს. დიდად მეხათრება თქვენი შეწუხება, მაგრამ იქნებ დამდოთ პატივი და თქვენი საზრდოსგან ერთი კერძი მეც მიზიაროთ. რასაგვირველია ჯეროვანი საფასურის გადახდით. გერმანელები განაგრძობენ ქართული განძის ძებნას, მაგრამ არც ერთ ქართველს არ გაუცია საიდუმლო. Საფრანგეთში სულ უფრო ძლიერდება იატაკქვეშეთის მოძრაობა რეზისტანსი. ლონდონში დეგოლის მიერ შექმნილი თავისუფალი ფრანგების ძალებთან ჭიდრო კავშირში. 1944 წლის 19 აგვისტოს პარიზში იფეთქა აჯანყება. ამ აჯანყებაში არაერთი ქართველიც იღებდა მონაწილეობას. ექვთიმე კარგად იცნობდა მათ, რადგან გერმანელთა ტყვეობას თავდახწეული ქართველი მეომრები ხშირად აკითხავდნენ მას. ტყვეობიდან გამოქცეული მანანა მჭედლიშვილი კი დიდხანს ცხოვრობდა ექვთიმეს ბინაზე და მდივნობას უწევდა მეცნიერს. მხოლოდ პარიზის აჯანყებაში მონაწილეობის მისაღებად დროები დატოვა მანანამ ბატონი ექვთიმე. საბჭოთა ჯარებით ხერხემალში გატეხილი ფაშიზმი სულ მალე საბოლოოდ განადგურდება. ეგრელები ხვდებიან დედაქალაქში დაბრუნებულ საფრანგეთის რესპუბლიკის დროებითი მთავრობის მეთაურს გენერალ შარლ დე გოლს. საფრანგეთსა და საბჭოთა კავშირს შორის აღდგა დიპლომატიური ურთიერთობა და პარიზში ისევ გაიხსნა საბჭოთა საელჩო. დე გოლი 1944 წლის 23 ნოემბერს განკარგულებას გასცემს ქართული განძეული საქართველოში დაბრუნების შესახებ და ასე გაემგზავრება მოსკოვში სტალინთან შესახებ. მალე ექვთიმესთან განძს ჩაიბარებენ თბილისიდან მოვლინებული პეტრე შარია და შალვა ამირანაშვილი და პარიზის აეროდრომიდან აფრინდება ქართული საუნჯი დატვირთული ორი თვითფრინავი. განძს მცველებად გაჰყვებიან ყოფილი ტყვეები თეიმურაზ შავდია და ნიკოლოზ მელაძე. აღსრულდა უკან დარჩა შვიდდღიანი გზა შორი და მოვლით მარსელი, რომი, ბენგაზი, ქაირო და თეირანი. თვითფრინავი მალე თბილისის აეროდრომზე დაეშვება. პარიზში გამოფრენის წინ ყველას ისეთი შთაბეჭდილება შეექმნა, რომ ექვთიმე სამშობლოში დაბრუნებას აღარ აპირებდა. იფიქრეს, იქნებ ნინოს საფლავის მიტოვება ეძნელება, ან და ის, რომ ღრმად მოხუცებულს პირველად მოუხდებოდა თვითფრინავით მგზავრობა. ბოლოს ექვთიმე გაუბედავად გამოტყდა: „წარს დგა მშიერი და ვერა ტიტველიო“. და მაშინ გამიხდნენ, რომ ძველი ძველ სამოს შემოფლეთილ მეცნიერს ეთაგილებოდა საქართველოში ასე გლახაკივით ჩასვლა. გერმანელებისაგან გაძარცულ პარიზში შესაფერი სამოსი ვერ უშოვნეს და მხოლოდ გზად ქაიროში შეუკერეს ტანსაცმელი. ჩვენი ეროვნული სულიერების მოძღვართ მოძღვარო ბატონო ექვთიმე, გადარჩენილ საუნჯესთან ერთად შენც დაუბრუნდი ამდენი წლის ნანატრ ურთხეულ მიწას. შენი ჩამოსვლა დღესასწაულად იქცა, მაგრამ მოულოდნელი სატკივარიც ბევრი გაგიჩნდა. მოგვიტევე, რომ იმ დროს ყველას არ მიეცა საშუალება შენთვის ხმამაღალი მადლობის თქმისა. მადლობის თქმისა იმ კაცისთვის, ვისაც ძალა ეყო უსახსროსა და მიუსაფარს, წაღმართი გზით გაევლო თუნებებით სავსე ცხოვრების ხეივანი და არც თვალი, არც ხელი, არც ერთი ცდუნებისკენ არ გაქცეოდა. მადლობის თქმისა იმ კაცისთვის,
ვინაც ზნეობის უმძიმესი ტვირთი ასე მსუბუქად მიიტანა მას სოფლის აღსასრულამდე და ბოლოს ღირსეულად გარდისახა წინაპართა სამყაროს მკვიდრად. იმ ბუმბერას წინაპართა, რომელთა საფლავებიდან დღესაც ამოდის შუქი და ამ შუქზე ხშირად ჩვენც უფრო დიდები ვჩანვართ, ვიდრე ვართ ხოლმე სინამდვილეში. მოგვიტევე ბატონო ექვთიმე, შენ ხომ დიდ სიხარულთან და ერის მადლიერებასთან ერთად სულის ჭრილობებიც გაგატანეთ იმ ქვეყნად. ხოლოდ 48 კაცმა შებედა უკანასკნელ გზაზე გახხოლოდა შენს წმინდა კუბოს. მაგრამ იცოდე, ყველა ისინი, ვინც შენ გატკინა გული, თავად დასაჯა მერე დრომ და მართლმსაჯულებამ. გადმოხედე შენს დღევანდელ საქართველოს, სადაც ხატა და სვენია შენი სახელი. ნათელში იყავ საქართველოს მეჭურჭლე თუ ხუცესო.